1891 წლის 1 მარტს პროექტზე ხელის მოწერამდე რამდენიმე საათით ადრე რეფორმატორი ალექსანდრე მეორე პეტერბურგის ქუჩაში ტერორის მსხვერპლი გახდა. რაში იყო საქმე? რატომ მოკლეს ალექსანდრე მეორე? პასუხის გასაცემად დაუბრუნდეთ 1815 წელს. ვატერლოოსთან გამარჯვების შემდეგ ანგლო-საქსური არისტოკრატიისა და მასთან მიბმული ფინანსურ-საბანკო კლასტერის ინსპირირებით დიდი ბრიტანეთის ხელისუფლების ინიციატივით ევროპელ მონარქებთან ერთად ზესახელმწიფოებრივი მმართველი ორგანოს ჩამოყალიბება და ოქროს სტანდარტზე გადასვლა განიხილებოდა. ისიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ იმ დროისთვის მთელი მსოფლიოს ოქროს მარაგის 2/3 ინგლისში იყო აკუმულირებული და ამ ოქროს ლომის წილი როთშილდებს ეკუთვნოდა. ანუ ევროპელი მონარქები და მათი ქვეყნები ინგლისელების შეთავაზებული სქემის მიხედვით ავტომატურად დიდი ბრიტანეთის საფინანსო სისტემის მევალეები გახდებოდნენ. ევროპულმა სახელმწიფოებმა კუნძულების წინადადება მიიღეს, ხოლო ალექსანდრე პირველმა შეთავაზება წაყრუებით თავაზიანად აიცილა. რუსეთის შემდეგმა იმპერატორმა ნიკოლოზ პირველმა ქვეყანაში ანგლო-საქსების ინტერესების გამტარებელი მასონური ლოჟები დახურა და დეკაბრისტთა თავკაცები გააცინბირა. ალექსანდრე მეორემ კი ამერიკის შეერთებულ შტატებში სამოქალაქო ომის დროს პრეზიდენტ ლინკოლნის დასახმარებლად ინგლისელებისა და ფრანგების წინააღმდეგ 1863 წელს ნიუ-იორკსა და სან-ფრანცისკოს პორტებში 3 სამხედრო ხომალდი შეიყვანა. რომანოვების სამეფო დინასტია ძალაუნებურად ანგლო-საქსური არისტოკრატული პოლიტიკურ ფინანსური ელიტის მიზნების განხორციელების შემაკავებელი ძალა გახდა, რის გამოც მსოფლიო მმართველი ელიტა სამკვდრო სასიცოცხლოდ დაუპირისპირდა რომანოვებს. მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან ანგლო-საქსური არისტოკრატიის ფინანსური კლასტერის, როთშილდების, შიფების, კუნების, ლოიბების, ვარბურგებისა და ოპენჰეიმერების ხელით იწყება ფულის შეტანა რუსეთში. ფული რევოლუციებისა და ტერორისტული ორგანიზაციების დაფინანსებას ხმარდება. პროტესტის ნიშნად ალექსანდრე მეორემ დელეგაციაც კი გააგზავნა ევროპაში როთშილდებთან მოსალაპარაკებლად, მაგრამ ამაოდ იგი სწორედ დასავლეთიდან დაფინანსებული ტერორისტული ორგანიზაციის ნაროდნაია ვოლიას წევრმა ეგნატე გრინევიცკიმ მოკლა. რიაბუშინსკების, რაფალოვიჩების, პალეკოვებისა და ჟივატოვსკების საბანკო სახლებიდან რუსეთში რევოლუციებისა და ტერორისტული აქტების დაფინანსება ხორციელდებოდა. სწორედ ამ ოჯახების რუსული ბანკები მჭიდროდ თანამშრომლობდნენ კუნებთან, ლოიბებთან, შიფებთან და როთშილდებთან. რუსეთში პეტრე პირველმა ძალისმიერი მეთოდით განჯითი სამშვილველის იმპულსი დაამკვიდრა, რომელიც უპირველეს ყოვლისა მთელი ქვეყნის იურიდიულ საწყისზე, ანუ სახელმწიფოზე დაქვემდებარებით გამოიხატა. რუსეთში ადამიანური არსობის ამ მაღალი პრინციპის განვითარება ისტორიულ აუცილებლობას წარმოადგენდა, მაგრამ პეტრესეული მეთოდი სლავური ხასიათისთვის არაბუნებრივი იყო, რის გამოც განსჯითი სამშვილველის იმპულსის განვითარებამ აშკარად დემონური შეფერილობა მიიღო. შეიძლება ითქვას, რომ პეტრემ თავისი რეფორმებით 2 საუკუნის შემდეგ ქვეყნის სათავეში ბოლშევიკების მოსვლას ნიადაგი მოუმზადა.
აი რას ამბობს 1922 წელს ოქსფორდში წაკითხულ ლექციაში რუდოლფ შტაინერი. პეტერბურგში სახელმწიფოებრივ იურიდიული სახით მზადდებოდა ის, რაც შედარებით გვიან ლენინიზმის დანაშაულებრივ ქმედებაში გამოვლინდა. ამჯერად რუსულ საწყის მისთვის სრულიად უცხო მარქსიზმი მოახვიეს თავს. პეტრე პირველის არანორმალური რეფორმების შედეგად 2 საუკუნის შემდეგ 19 ასწლეულის 80-90-იან წლებში რუსეთში ადამიანთა ორი განსხვავებული კლასი წარმოიშვა. პირველი, სულიერი უნართა მატარებელი, გრძნობადი სამშუნველის იმპულსით გამშვალული უბრალო ხალხი და მეორე, ადამიანთა მცირე ნაწილი, დასავლეთის კულტურაზე და მის ზედაპირულ მიღწევებზე ორიენტირებული, განჯითი სამშუნველის მატარებელი ინტელიგენცია. გრძნობადი სამშუნველისა და განჯითი სამშუნველის იმპულსის მატარებელ ადამიანებს შორის გახლეჩა ოკულტური თვალსაზრისით რუსული სახელმწიფოს სულიერ სოციალურ სტრუქტურაში ცარიელი გარემოს ვაკუუმის წარმოქმნას ნიშნავდა. მას ნეგატიური მზარდის შემწვევი ძალა გააჩნდა. პეტრედან მოყოლებული 2 საუკუნის განმავლობაში ეს ნეგატიური ძალა იზრდებოდა და ვითარდებოდა. მან აპოგეას კალი იუგას ბნელი პერიოდის დამთავრებისას 1899 წელს მიაღწია, რადგანაც ცარიელი გარემოს შევსება დადებითი სულიერი იმპულსით ვერ მოხერხდა, ამიტომაც მე-20 საუკუნის დასაწყისიდან მასში სრულიად განსაკუთრებულმა დემონურმა ძალებმა დაიწყეს შეღწევა. მე-13 ბლოკში ვისაუბრე სულიერ სამყაროში არქანგელოზი მიქაელისა და არიმანული ძალების დაპირისპირებაზე. კიდევ ერთხელ გავიმეორებ სულის მეცნიერების თვალსაზრისით ახსნილ ამ მნიშვნელოვან მოვლენას. 1851 წლიდან 1879 წლამდე ამავე წლიდან იწყება მიქაელის გამგებლობა. ზენას სამყაროში მზის მთავარ ანგელოსა და არიმანულ სულებს შორის ბრძოლა მიმდინარეობდა. არქის სტრატეგოსმა მიქაელმა ზესთა სოფლიდან დამარცხებული არიმანის მთელი ურდო წყვდიადის სულები დედამიწაზე გამოდევნა. ადამის მოდგმის საუფლოში მოხვედრილმა არიმანულმა სულებმა უამრავი ადამიანის სამშუნველებში დაიდეს ბინა. ამიტომაც მე-19 საუკუნის 40-იანი წლებიდან 70-იანი წლების ბოლომდე მთელ შუა და დასავლეთ ევროპაში ყველგან შეინიშნებოდა ფიზიკური ტვინის შემოქმედებასთან დაკავშირებული აბსტრაქტული მატერიალისტური აზროვნების არნახული პროგრესი. მარქსისტული სწავლების წარმოშობა და ფორმირება ასევე აღნიშნულ წლებში განხორციელდა. ბოლშევიზმი კი ცოტათი მოგვიანებით ჩამოყალიბდა. არიმანული სულები და მზის დემონი სორატი ყოველნაირი მარქსისტული მიმდინარეობის უშუალო ინსპირატორები იყვნენ. სწორედ წყვდიადის სულებით შეპყრობილმა ადამიანებმა მოამზადეს მე-20 საუკუნის დიდი კატაკლიზმები, პირველი მსოფლიო ომი, რუსეთის იმპერიის ტერიტორიაზე სოციალისტური ექსპერიმენტი, ბოლშევიკური წითელი ტერორი, ნაციონალ-სოციალიზმი, მეორე მსოფლიო ომი. ეს ადამიანები ბოროტი ხასიათით გამორჩეულები და ძლიერი ბუნების მატარებლები არიან. მათ ემოციებში ნგრევისა და განადგურების პათოსია გამეფებული. ისინი სულიერებასთან მტრულად არიან განწყობილები და ყოველივე სპირიტუალისტურს აბუჩად იგდებენ. რუსი ანთროპოსოფი სერგეი პროკოფიევი აღნიშნავდა, რომ მიქაელ მთავარ ანგელოზის მიერ სულიერ სამყაროდან დედამიწაზე გამოდევნილმა
არიმანულმა სულებმა საერთაშორისო ინტერნაციონალის წარმომადგენლების სამშენებლებში დაიდეს ბინა. თავის მხრივ, საერთაშორისო ინტერნაციონალი კი არის სოციალისტური, სოციალ-დემოკრატიული და ასევე სხვა მსგავსი მარქსისტული პარტიების საერთაშორისო გაერთიანებული ორგანიზაცია. არსებობს სამი ინტერნაციონალი: პირველი, მეორე და მესამე. პირველი ინტერნაციონალი 1864 წლის 28 სექტემბერს ლონდონში შეიკრიბა. აბა სხვაგან სად უნდა მომხდარიყო თავყრილობა თუ არა ლონდონში. კარლ მარქსმა პირველი ინტერნაციონალის დამფუძნებელი მანიფესტი მოამზადა. მეორე ინტერნაციონალი 1889 წელს ბრიუსელში შეიკრიბა. მეორე ინტერნაციონალის გამორჩეული წევრები იყვნენ როზა ლუქსემბურგი, კლარა ცეტკინი და ალექსანდრა კალანტაი. მესამე ინტერნაციონალი ეს არის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც სხვადასხვა ქვეყნების კომუნისტურ პარტიებს აერთიანებს. 1919-1953 წლები. რუსეთის იმპერიას მე-20 საუკუნის დასაწყისში სოციალ-დემოკრატების, მარქსისტების სახით მენშევიკები და ბოლშევიკები საშინელი არიმანული ძალა მოევლინა. რუსეთის სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტია 1903 წელს ბრიუსელ-ლონდონში გაიყო მენშევიკებად და ბოლშევიკებად. მარტოვის მომხრეები აღმოჩნდნენ მენშევიკების რიგებში, ხოლო ბოლშევიკების რიგებში აღმოჩნდნენ ლენინის მომხრეები. ამ დემონური ძალის იდეური მამა იყო კარლ მარქსი, იგივე მორდეღაი-ლევი, რომელიც სოციალ-დემოკრატთა იდეების ფუძემდებელი და ცენტრალური ევროპის მკვიდრი გახლდათ. ინგლისში გადაბარგების შემდეგ მან ანგლო-საქსური ცხოვრების წესი შეისისხორცა. სულ მალე მისი ეკონომიკური კანონები იშვა. ამიტომაც შემთხვევით არ არის, რომ სწორედ მეხუთე პოსტ-ატლანტიდურ კულტურაში ცნობიერი სამშენებლობის იმპულსების მატარებელი ხალხის ანგლო-საქსების გარემოში მოხდა პირველი მცდელობა მეცნიერულად გააზრებულიყო ეკონომიკური ფაქტორის როლი კაცობრიობის განვითარების საერთო სოციალურ სტრუქტურაში. ინგლისი ის ქვეყანაა, სადაც პროლეტარიატმა სრულ პოლიტიკურ ცნობიერებას მიაღწია, თავი ახალ ისტორიულ ძალად მიიჩნია და საკუთარი სოციალური ყოფიერება ბურჟუაზიასა და არისტოკრატიის ყოფიერებას დაუპირისპირა. მარქსის იდეებზე ახლად ჩამოყალიბებული პროლეტარიატი უკიდურესად ცალმხრივი ფორმით გამოხატული ცნობიერი სამშენებლობის იმპულსის მატარებელი გახდა, რომელიც მხოლოდ გრძნობად აღქმათა ცხოვრებისკენ იყო მიმართული. პროლეტარიატის მხოლოდ მატერიალისტური ცხოვრებისკენ ლტოლვა, სადაც უგულებელყოფილი იყო ყოველივე სპირიტუალისტური, სულ მალე გამოიწვევდა სრულიად არაადამიანური ინტელექტუალიზმის დაბადებას, ანუ სამშენებლობის სრულ დემონიზაციას. არ იქნებოდა მართებული იმ მოსაზრების გაზიარება, თითქოს და რუსეთის იმპერიის 1917 წლის ტრაგედიის ძირითადი მიზეზი ცენტრალურ და დასავლეთ ევროპაში სასწავლებლად მიბარებულ ადამიანთა მცირერიცხოვანი ჯგუფების თავდაჯერებული მარქსისტების მოქმედების შედეგი იყო. დღეს უკვე საიდუმლოს არ წარმოადგენს ის, რომ რუსეთის მონარქიის განადგურება, თებერვლის რევოლუცია და შემდეგ ბოლშევიკური გადატრიალება ანგლო-საქსურ და კათოლიკურ ცეზარო-პაპურ ოკულტურ პოლიტიკურ ცენტრებში ერთობლივად მომზადდა.
ეს ცენტრები ვარაუდობდნენ, რომ პირველი მსოფლიო ომი და გარკვეული პოლიტიკური გარდაქმნები სრულიად საკმარისი იქნებოდა ისეთი სოციალური დაძაბულობის შესაქმნელად, რომელიც ბოლშევიკებს რუსეთის იმპერიის ყოფილ ტერიტორიაზე სოციალისტური ექსპერიმენტის განხორციელებაში ხელს შეუწყობდა. ჯერ კიდევ 1890 წელს ინგლისურ ყოველკვირეულ თრუსში ევროპის ახალი რუკის ერთ-ერთი ვარიანტი იქნა გამოქვეყნებული. მასზე ბებერი კონტინენტი ისეთნაირად გამოიყურებოდა, როგორც ის პირველი მსოფლიო ომის შემდეგ წარმოჩნდა, ხოლო რუსეთის იმპერიის ტერიტორიას შემდეგი მიწერილი სიტყვები შეესაბამებოდა: უდაბნო სახელმწიფო სოციალისტური ექსპერიმენტისათვის. სოციალისტური ექსპერიმენტის მიზანი იყო: პირველი, რუსეთის იმპერიის ყოფილ ტერიტორიაზე შექმნილიყო ნედლეულისა და იაფასიანი მუშახელის რეზერვუარი. მეორე, მომხდარიყო სოციალური სამწევრიანობის გაყალბება. მესამე, მომხდარიყო რუსული და გერმანული კულტურების დაშორება. მეოთხე, განადგურებულიყო მართლმადიდებლობა. ქრონოლოგიურად გავყვები იმ დროინდელ მოვლენებს და შეძლების და გვარად, ძალზე მოკლედ დავახასიათებ ჯგუფებსა და ინდივიდუალობებს, რომლებმაც უშუალოდ მიიღეს მონაწილეობა ოკულტურ-პოლიტიკური ცენტრების მიერ დაგეგმილ ექსპერიმენტში. მე-19 საუკუნის ბოლომდე რუსეთს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და იაპონიას შორის ძალზედ კარგი ურთიერთობები არსებობდა. 1896 წელს რუსეთმა და ჩინეთმა ხელი მოაწერეს მანჯურიაში რუსულ-ჩინური რკინიგზის მშენებლობის პროექტს. იმ დროისთვის ჩინეთსა და იაპონიას შორის ვითარება ძალზედ დაძაბული იყო. რუსეთი ჩინეთს ეხმარებოდა და ამიტომაც ჩინეთმა რუსეთს ნება დართო მანჯურიაში რკინიგზა გაეყვანა და პორტ არტურში ნავსადგური მოეწყო. ამ პროექტის მიხედვით რუსული საქონლის ბრუნვა მნიშვნელოვნად გაიზრდებოდა და კონკრეტულ აზიურ რეგიონში რუსეთი სერიოზული მოთამაშე გახდებოდა. ეს ყველაფერი კი უარყოფითად აისახებოდა ანგლო-ამერიკული დიდი კორპორაციების საქმიანობაზე. ამიტომაც ანგლო-ამერიკული პოლიტიკური ფინანსური ელიტისა და კორპორაციების მეპატრონეების მიერ რუსულ-ჩინური პროექტის ჩაშლა გადაწყდა. უნდა მომხდარიყო რუსეთის ყურადღების გადატანა სხვა უფრო მნიშვნელოვან პრობლემებზე. რუსეთი უნდა ჩაბმულიყო ომში და იმავდროულად იმპერიის ევროპულ ნაწილში დაწყებულიყო არეულობა და რევოლუცია. პოლიტიკური სპექტაკლის ავანსცენაზე ჩვენთვის კარგად ცნობილი ამერიკელი ფინანსისტი იაკობ შიფი გამოდის. გარდა იმისა, რომ იაკობ შიფს ბიოლოგიური ზიზღი ჰქონდა რომანოვების მეფის რუსეთის მიმართ, მას ასევე აღნიშნულ რეგიონში თავისი პირადი ბიზნეს ინტერესებიც გააჩნდა. შიფმა და მის უკან მდგომმა პოლიტიკურ-ფინანსურმა კლასტერმა იაპონიას 200 მილიონიანი გრძელვადიანი კრედიტი გამოუყო და 1904 წელს იაპონიამ რუსეთის იმპერიას ომი გამოუცხადა. იაკობ შიფი ყოველნაირად ეხმარებოდა იაპონიას, რისთვისაც იაპონელების მიერ დაჯილდოებულ იქნა წმინდა განძის ორდენით. რასაკვირველია, იაპონია რუსეთს ომს ვერანაირად ვერ მოუგებდა. ამიტომაც რომანოვების იმპერიის ყურადღების გადასატანად და ძალების დასაქსაქსად რუსეთის ევროპულ ნაწილში უნდა მოწყობილიყო არეულობები და რევოლუცია. რუსეთის 1905 წლის რევოლუციას წინ
უსწრებდა კიშინიოვში ებრაელთა დარბევა. ანგლო-ამერიკულმა ელიტამ და იაპონიამ რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ ერთ ხელში დაიწყეს თამაში. იაკობ შიფი აფინანსებს კიშინიოვის ებრაელთა არეულობას და დარბევას. შემდეგ მას ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში განსახილველად შეაქვს საკითხი რუსეთის იმპერიაში მცხოვრები ებრაელების ჩაგვრის შესახებ. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი რუსეთის წინააღმდეგ ეკონომიკურ სანქციებს აწესებს. იმავდროულად რუსეთში იაპონიის სამხედრო ატაშე ბარონი აკაში მოტოჯირო სხვადასხვა ჯურის რევოლუციონერებს აფინანსებს. 1905 წლის რევოლუციის მოწყობისთვის იაპონელთა მხრიდან დახარჯული თანხა დაახლოებით დღევანდელი 3 მილიარდი რუსული მანეთის ტოლფასი იყო. მოტოჯიროს ფულებით რევოლუციონერების დაფინანსებას ახორციელებდა ფინელი პატრიოტი ვიქტორ ცელიაკუსი. იგი ჯერ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხოლო შემდეგ იაპონიაში ცხოვრობდა. ვიქტორ ცელიაკუსი თავისუფლად საუბრობდა იაპონურად. ცელიაკუსი ესერებთან და ბოლშევიკებთან მეგობრობდა. მოტოჯიროს ფულებთან კავშირში იყო მღვდელი გიორგი გაპონი და ასევე მაქსიმ გორკი. 1905 წლის 9 იანვარს პეტერბურგში ზამთრის სასახლესთან გიორგი გაპონის მეთაურობით მანიფესტანტები მივიდნენ. მუშებმა მეფეს მოთხოვნები წაუყენეს. ხელისუფლებამ მანიფესტაციას ცეცხლი გაუხსნა. გაპონს თავის მხრივ ესერი პიტერ რუტენბერგი მწყემსავდა. მუშების დახვრეტის შემდეგ გაპონი და რუტენბერგი მაქსიმ გორკის სახლში იმალებოდნენ. მაქსიმ გორკი ნიკოლოზ მეორის რეჟიმს დაპირისპირებული ერთ-ერთი მთავარი პროპაგანდისტი იყო. გორკი იმპერიის რეჟიმის საწინააღმდეგო პროკლამაციებს იაკობ შიფისა და აკაში მოტოჯიროს ფულებით ბეჭდავდა. იაკობ შიფი მაქსიმ გორკიმ ბოლშევიკ იაკობ სვერდლოვის უმცროსი ძმის ბენიამინის დახმარებით გაიცნო, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში კუნი ლოიბიდა კომპანიის ბანკში მუშაობდა. ამ ბანკის დირექტორი კი გახლდათ სწორედ იაკობ შიფი. ზამთრის სასახლესთან მუშების დახვრეტის შემდეგ გაპონი ჟენევაში ლენინთან ჩავიდა. შიფის ფულით ბოლშევიკებმა იარაღი იყიდეს და 2 ინგლისური გემით სამხედრო ინვენტარი რუსეთში გააგზავნეს. ოპერაციას გიორგი გაპონი ხელმძღვანელობდა. გემებმა დანიშნულ პუნქტამდე ვერ ჩააღწიეს. გაპონმა პატრონებს იმედი გაუცრუა. მოგვიანებით უფუნქციოდ დარჩენილმა ყოფილმა მღვდელმა თავის ქმედებათა მონანიება და მემუარების წერა დაიწყო. 1906 წლის 28 მარტს პიტერ რუტენბერგმა კონსპირაციულ ბინაზე გაპონის სიცოცხლეს გამოასალმა. ასე დასრულდა ადამიანის ცხოვრება, რომელმაც ღვთისმსახურება პოლიტიკანობაზე გაცვალა. ამ ამბების შემდეგ ლენინის დავალებით მაქსიმ გორკი ამერიკის შეერთებულ შტატებში გაემგზავრა. ბენიამინ სვერდლოვმა და იაკობ შიფმა გორკის ამერიკელ დიდმწერალთან მარკ ტვენთან შეხვედრა მოუწყეს. შეხვედრაზე მაქსიმ გორკიმ ნიკოლოზ მეორის რეჟიმის დასამხობად ამერიკელებს ფული მოსთხოვა. რაც შეეხება გაპონის მკვლელს პეტერ რუტენბერგს, იგი ამ ამბების შემდეგ ევროპაში გაემგზავრა და ლონდონში დაცხოვრდა. დაუბრუნდა იუდეველურ აღსარებლობას და მსოფლიო სიონისტური მოძრაობის ლიდერებს დაუახლოვდა. 1915 წელს
ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩავიდა სიონისტური მოძრაობის აგიტაციის მიზნით. ნიუ-იორკში ახლო კავშირი დაამყარა დავიდ ბენ-გურიონთან და ჰაიმ ჟიტლოვსკისთან. 1917 წელს რუტენბერგი პეტერბურგში დაბრუნდა და კერენსკის ბრძანებით მაღალ თანამდებობაზე დაინიშნა. ბოლშევიკთა ხელისუფლების მოსვლას მისი დაკავება მოჰყვა. გორკისა და კოლონტაის შუამდგომლობით რუტენბერგი ციხიდან გამოუშვეს. ლენინზე თავდასხმის შემდეგ რუტენბერგი ოდესაში გაიქცა და ფრანგული სამხედრო ადმინისტრაციის მომარაგებაში დაიწყო მუშაობა. პირველი მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ მსოფლიო სიონისტური მოძრაობის ლიდერებთან ერთად ვერსალის სამშვიდობო კონფერენციაში მიიღო მონაწილეობა. დაუახლოვდა ედმონდ როჩილდსა და მის ვაჟს ჯეიმს როჩილდს. 1919 წელს პალესტინაში ჟაბოტინსკისა და ტრუმპელდორთან ერთად ებრაელთა თავდაცვის რაზმები ხაგანი ჩამოაყალიბა, რომელიც მოგვიანებით ისრაელის თავდაცვის არმიად გადაკეთდა. ჯეიმს როჩილდის დაფინანსებით რუტენბერგი პალესტინის ელექტრომომარაგების კომპანიას აფუძნებს. გარდაიცვალა 1952 წელს.